თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს რუსეთზე. რუსეთი, ქვეყანა დედამიწაზე. ასევე ეძახიან ჩრდილოელ დაათვს. ზოგან უწოდებენ ღრუსეთს, ერთმორწმუნე, მეზობელი, ნაბიჭვრების ინკუბატორი. გამოირჩევა აგრესიულობით და იმპერიალისტური ზრახვებით. აქვს სიყვარულის და ძმობის გამოხატვის განსაკუთრებული ხერხები. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. რუსეთში სპორტის ყველაზე პოპულარული სახეობა სიფხიზლია. სიფხიზლეს ძალიან რთული და ძნელად შესასრულებელი წესები აქვს. სპორტსმენების მიზანია ყველაზე დიდ ხანს მოითმინონ უალკოჰოლობა. ეროვნულ სპორტში ჩართულია მთელი რუსეთი და ამჟამად ნაციონალური რეკორდი არის 20 წუთი. საქართველოსა და რუსეთის ძმური ურთიერთობა იწყება 1783 წლიდან, როდესაც ქართლ-კახეთის მეფე ერეკლე მეორე გეორგიევსკში ოფიციალური ვიზიტით გაემგზავრა. იმ ხანად გეორგიევსკში ჩიკაგოსა და ბუქარესტის სამიტის მსგავსი შეხვედრა მიმდინარეობდა, რომელსაც მხოლოდ ორი ქვეყანა ესწრებოდა, რუსეთი და საქართველო. სამიტის ფარგლებში განხილული იყო საქართველოსათვის კარტას მიცემის საკითხი, რომელიც მაპის რუსული ანალოგია. ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ საქართველომ მიიღო კარტა. მართალია, ერეკლეს გარდაცვალების შემდეგ რუსეთმა საქართველოს ოკუპაცია, მისი სამეფო ტახტის გაუქმება და გუბერნიება დაყოფა მოახდინა, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ 1801 წელს რუსეთის ჯარი საქართველოში შიდა არეულობის ჩასაცხრობად და ჩვენს დასახმარებლად შემოვიდა. გუბერნიება დაშლა კი მტრის თვალის ასახვევად მოხდა. იმხანად საქართველოში ოსმალეთის არმია ცდილობდა შემოჭრას. რუსებმა გადაწყვიტეს ოსმალთა მოტყუება და საქართველო გააუქმეს. ოსმალთა არმიამ საქართველოს ვეღარ მიაგნო, რადგან საქართველო გაუქმებული იყო და ისინი არარსებულ სახელმწიფოს ეძებდნენ. რუსეთ საქართველოს ურთიერთობებისათვის ტალახის მოსაცხებად პროამერიკულმა და მასონურმა ძალებმა სპეცსამსახურების გამოყენებით მოახერხეს საქართველოში მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმება. ამავე სპეცსამსახურების მიერ იქნენ საქართველოში გამოგზავნილი ეგზარხოსები და მათ მიერვე მოხდა ქართული ენისათვის ბრძოლის გაჩაღება. ეს ყველაფერი კი რუსებს დააბრალეს. 1921 წელს სერგო ორჯონიკიძე საქართველოში წითელ არმიას მხოლოდ და მხოლოდ ქართველ მამაკაცთა დაჟინებული თხოვნის შედეგად შემოუძღვა. კაცები დაჟინებით ითხოვდნენ საქართველოს სსრუ-ში ინტეგრაციას, რათა მომავალი 70 წლის განმავლობაში ქართველ მამაკაცებს სექსი და გართობა არ მოკლებოდათ. აღსანიშნავია ისიც, რომ ოსტანკინოს ანძა სწორედ ქართველი მამაკაცების მოთხოვნით აიგო, რომლის თავდაპირველი დანიშნულებაც ერეგირებული ქართული ფალოსის ობელისკი იყო, ხოლო ტელევიზიის გამოგონების შემდეგ მასზე შემდეგ დაამაგრეს ანტენები. ზემოთხსენებული ამერიკული და მასონური სპეცსამსახურების შეთითხნილია 1989 წლის 9 აპრილის მოვლენებით, რომლის დროსაც საქართველოს არც ერთი მოქალაქე არ დაშავებულა, მითუმეტეს არ დაღუპულა. რუსეთ საქართველოს ძმობა 9 აპრილის მოვლენების შემდეგაც გაგრძელდა. ოსებს და აფხაზებს არ დახმარებია რუსეთი. პირიქით, რუსი ძმები ჩვენსკენ იყვნენ. უბრალოდ გაუგებრობა მოხდა და ტერიტორიები შემოგვეკარგა. 2008 წლის აგვისტოში საქართველოს რუსეთს შორის ცოტა სიტუაცია დაიძაბა. მართალია, პატარ-პატარა ბომბები გადმოგვაყარეს, მაგრამ რა უჭირს? რომელ ძმებს შორის არ მომხდარა ჩხუბი? ვის არ გიჩხუბია თქვენს უფროს დედმამიშვილთან? მაგრამ დაგიკარგავთ ერთმანეთი? არ შერიგდით? საბოლოო ჯამში გაუგებრობა აქაც აღმოიფხრა და ორმა ქვეყანამ განაგრძო ძმური ურთიერთობა, რომელსაც აწი აღარაფერი ემუქრება, რადგან ეს დრომ დაადასტურა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.